ეს არ არის მთავარი, ფული უნდა კონდეს, რომ ამაციურში საჭმელი კონდეს. თუ არა, უნდა მიეხმა, რომ ამიტომ ამ ფორმულას ვცნით, ოღონ ამაციურის გამო მომიცნეს, თქვა, ან მომიცნეს და მე ხება კლასიაში შეცვლას ორი წელი ჭირდება. ამო სოციალურები აღარ შეიძლება. და ხალხს პრობლემები არ აქვს. აქაც ბევრი პრობლემა აქვს. ხელისუფლებას და ხალხ შორის მუდმივი კომუნიკაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხელისუფლება უნდა იყოს ხალხთან, უნდა ხედავდეს და ესმოდეს ყველა ის პრობლემა, რომელიც არის მოსახლეობაში და შესაბამისად სწორედ ამ მიზნით იყო დღევანდელი შეხვედრებიც. მოვისმინეთ პრობლემები, ვისაუბრეთ იმაზე, რა გაკეთდა და რა დარჩა გასაკეთებელი და ჩვენთვის თავარია, რომ უახლოეს წლებში ჩვენ მოვაგვაროთ ყველა პრობლემა, რომელიც აწუხებს ჩვენს მოსახლეობას. მოვაგვაროთ დაზღვევის და ხელმისაწვდომი ჯანდაცვის პრობლემა, უფრო მეტი ადამიანი იღებდეს და უკეთეს სოციალურ დახმარებას და უფრო მეტად იყოს სოციალურად დაცული ქვეყანაში, გავაგრძელოთ სოფლის მეურნეობის და სოფლის დახმარება, გაგრძელდეს აუცილებლად პენსიების ზრდა და სამუშაო ადგილების შექმნა. ეს არის ზოგადად ის პრობლემები, რომელიც აწუხებს მოსახლეობას სიღნაღში და სხვაგანაც. გარდა ამისა, ბუნებრივი არის ინფრასტრუქტურული პრობლემები და პროგრამები, რომლებიც ასევე თანდათანობით მოგვარდება. ამიტომ მთავარი არის, რომ ხელისუფლებას უნდა ესმოდეს პრობლემები, ხედავდეს და რეაგირებდეს ამ პრობლემებზე და ამიტომ უახლოეს წლებში ჩვენ აუცილებლად გადავწყვიტავთ ყველაფერს, რაც აწუხებს დღეს ჩვენს მოსახლეობას და პრიორიტეტული არეების სფეროები მეუკვე ზემოთ ჩამოთვალეთ.